მოკლედ მოხდა ისე რომ პროზასთან შეხება მქონდა მე სტუდენტობიდან მოყოლებული. ჯერ კიდევ მაშინ როდესაც სამსახიობო ფაკულტეტზე ვსწავლობდი ქალბატონ ლილისთან. და იქ სწორედ მე არ ვთვლი ახლა ნაწყვეტებს არ ჩამოვთვლი, მაგრამ უკვე სადიპლომო სპექტაკლად იყო შერჩეული ქამუშაძის გაჭირვება, რომელიც თქვენ მოგეხსენებათ, რომ არის მოთხრობა დავით კლდიაშვილის და გიორგი სანადირაძის ვერსია ინსცენირების, მოგვიტანა ბატონმა ოთარ ბაღათურიამ, და აი სწორედ ეს სპექტაკლი იყო ჩვენი სადიპლომო ნამუშევარი. გიორგი სანადირაძის ვერსია თავის დროზე ინსცენირებისა დადგა, ბატონმა შალვა გაწერელია მოზარდმაყურებელთა თეატრში და მინდა გითხრათ, რომ ეს სპექტაკლი ითვლებოდა მის ერთ-ერთ საუკეთესო სპექტაკლად, თვითონ ბატონი შალვასი. ჩვენ რა თქმა უნდა მაქსიმალურად ჯგუფზე იყო მორგებული ეს ინსცენირება და აქედან გამომდინარე მე ვერ გეტყვით, რომ მანდ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა სათქმელიდან გამომდინარე და მთავარი ყოველთვის ეს არის, როგორ გინდა სათქმელი და როგორც წესი თეატრალურ ინსტიტუტში პედაგოგები ცდილობენ მაინც სათქმელი რა თქმა უნდა უნდათ რომ ჩანდეს სპექტაკში, მაგრამ მაინც აი ბავშვებზე მორგებული, სტუდენტებზე მორგებული იყოს თითეული ეპიზოდი და აქედან გამომდინარე თლად ბოლომდე ის ვერსია, ჯერთი იმდენი არც ვიყავით ჯგუფში, რამდენიც იყო ბატონ შალვა სპექტაკლში, გაკეთდა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რაღაცა ამ ნაწარმოების მიმართ მქონდა სულ ეტყობა ის ბავშვობის ემოცია, შემდეგ მე თვითონ როდესაც ვითამაშე ბეგლარი და რაღაცა დაუკმაყოფილებლობის შეგრძნება იყო და როდესაც რეჟისურაში მოვსინჯე ბედი, ასე ვთქვათ, პირველი სპექტაკლი სწორედ ქამუშაძის გაჭირვება იყო, ეს უკვე 1995 წელს და გასული იყო უკვე 7 წელი ჩვენი სტუდენტური სპექტაკლიდან და იქ უკვე ინსცენირება გავაკეთე მე თვითონ ნაწარმოებიდან გამომდინარე. მინდა გითხრათ, რომ გამომდინარე იქედან, რომ კლდიაშვილს თვითონ სამი პიესა აქვს სულ, ხშირად იყენებდნენ განსაკუთრებით პატარა მოთხრობების ინსცენირების პროცესში, ხშირად იყენებდნენ ქამუშაძის გაჭირვების რაღაც ეპიზოდებს, იმიტომ რომ ის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოთხრობაა და ამიტომ თქვენ კარგად გახსოვთ ალბათ მიხეილ თუმანიშვილის გენიალური ბაკულას ღორები, სადაც ძალიან დიდი ნაწილი განსაკუთრებით კანცელარიის ეპიზოდების სწორედ ქამუშაძის გაჭირვებიდან არის და იქ ინსცენირება ისე გააკეთა ბატონმა მიხეილმა, ბატონ ცოტნეს და ბატონ ნუგზარ ცოტნე ნაკაშიძის და ნუგზარ ბაგრატიონ გრუზინსკისთან ერთად, რომ იქ მოქცეული იყო არა მხოლოდ უშუალოდ ბაკულას ღორები, არამედ ქამუშაძის გაჭირვებაც და სხვა პატარ-პატარა მოთხრობებიც. რაც შეეხება კონკრეტულად ჩემ შემთხვევაში, ეს ნამდვილად იყო მხოლოდ ქამუშაძის გაჭირვება და ჩვენ ავიღეთ, მე ავიღე აი ესეთი კონკრეტული მიმართულება ამ ოტია ქამუშაძის ოჯახის და აი ამ ოჯახთან დაკავშირებული პირები, აი განყენებული რაღაც რამოდენიმე ეპიზოდი, რომელიც არის ამ ნაწარმოებში, რომელიც აი ესე პირდაპირ კავშირში არ არის დაუშვათ ამ ოჯახთან, ეს შეველიეთ ამას და უშუალოდ იყო აქცენტირება მოხდა ოჯახზე. ნუ ქალბატონი ელენე ყიფშიძე თამაშობდა ეკვირინეს, ეს მის საბენეფისოდაც იდგმებოდა, იმიტომ რომ 70 წლის ხდებოდა სწორედ იმ წელს და ამიტომ აი რაღაც ეკვირინე ქამუშაძისა და ოტია ქამუშაძის გარშემო იყო ეს ყველაფერი და კიდევ უფრო მეტად ხაზგასმული იყო აქ, რომ ეს არა სახსალამათი ახალგაზრდა კაცი, რომელსაც დაუშვათ შეეძლო თავისი
ენერგიით, ახალგაზრდობით თუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რაღაცნაირად ოჯახის გამოკვების პრობლემა მაინც არ დადგომოდა, თუმცა თქვენ კარგად მოგეხსენებათ შემდეგ რაც განვითარდა და ეს იყო კიდე უფრო მეტად პედალირებული ამ ინსენებაში. შემდგომ მოხდა ერთი ძალიან უცნაური რამ, ჩემთვის ძალიან მოულოდნელი და ეს მახსენდება მართლაც როგორც გაკვეთილი ინსცენირების კეთებისა, იმიტომ რომ ქამუშაძე როცა გავაკეთე, მე მაშინ არანაირი არც გამოცდილება მქონდა და არც არაფერი მსგავსი. ერთჩვენიერ დღეს, ეს იყო უკვე დაახლოებით 98-19 წელი, მე უკვე რაღაც სპექტაკლებს ვდგამ და მთხოვა ქალბატონმა ლილიმ შეხვედრა. შევხვდი ქალბატონ ლილის და დამიდო წინ ქალბატონი თინა ჰეინეს მაკეტი დოსტოევსკის იდიოტის და მეუბნება ესეთ რამეს. აი მე მაქვსო ესეთი იდეაო, სურვილი მაქვსო, რომ შენო მე რაღაცები მომეწონაო იქ, სწორედ ინსცენირებას გულისხმობ და გამუშაძეშიო და აი ეს არის მომაკეტიო, დაახლოებით მითხრა რა უნდა და მას თვითონ ის აპირებდა დადგმას მარჯანიშვილის თეატრში იდიოტის, დოსტოევსკის იდიოტის და მაჩვენა მაკეტი, ამ მაკეტში დაახლოებით მომიყვა სპექტაკლი, ჩამომითვალა პერსონაჟები, ვინც მას სჭირდებოდა და პირდაპირ დამავალა გამეკეთებინა ინსცენირება. და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი გამოცდა, იმიტომ რომ ვიმუშავე არ მახსოვს, მე მგონი 4 თუ 5 თვე, მაგრამ ეს იყო აი 12-14 საათიანი სამუშაო რეჟიმი, თქვენ კარგად იცით, იდიოტი ამ ხელატანის ნაწარმოებია და ეს დაყვანილი 14 პერსონაჟი. უშუალოდ პერსონაჟი ახლა მე ძალიან ისე მახსოვს, მაგრამ დაახლოებით 900-მდე პერსონაჟია ამ ნაწარმოებში, წარმოიდგინეთ. დიდი, პატარა, საშუალო, ნუ 1000 ერთხელ რო გამოჩნდებიან ისეთებიც და შემდეგ, მაგრამ ამოცანა იყო, რომ უნდა დასულიყო 15 პერსონაჟს. ისეთი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პერსონაჟი მაგალითად როგორიც არის ლაზარევი და საერთოდ ნაწარმოებიც იწება სწორედ რაგოჟინისა და ლაზარევის შეხვედრით მატარებელში, ეს პერსონაჟი საერთოდ ამოვიღეთ. ანუ ეს ქალბატონ ლილის მოთხოვნა იყო, რომ მას არ ჭირდებოდა იმ სპექტაკლისთვის, კონკრეტული სპექტაკლისთვის და აი სამკუთხედზე იყო ძირითადი აქცენტი გაკეთებული და ეპანჩინების და იგოლგინების ოჯახზე და ერთადერთი იყო ტოცკი დამატებული პერსონაჟი, ასე ვთქვათ, დამატებული რა, ნუ არის, მაგრამ აი ყველაზე პატარა ეპიზოდი, მაგრამ მნიშვნელოვანი, ნასტასია ფილიპოვნას ხაზის გასამთლიანებლად. დანარჩენი იყვნენ ეპანჩინები, ივოლგინები და მიშკინი, რაგოჟინი, ნასტასია ფილიპოვნა და ტოცკი. მხოლოდ აი ეს 15 პერსონაჟი. მერე მოხდა ისე, რომ ძალიან საინტერესო შემადგენლობაც იყო სამსახიობო, მაგრამ იქ მოხდა რაღაცა, უფროსი თაობა იყო აქტიურად დაკავებული, ერთ-ერთ მსახიობს თვალის ოპერაცია გაუკეთეთ, რის გამო გაიჭიმა პროცესი, მერე რაღაც და მოკლედ მივხვდი იმისა, რომ რაღაცა რეპეტიციებიც დაიწყო თითქოს, მერე ეს ვეღარ გახორციელდა, თუმცა დარჩა ეს ინსცენირება და დრო და დრო ესე შევავლებ ხოლმე თვალს, თუმცა არ ამგონია თლად ისეთ თეატრში ვიმყოფებოდი, რომ იდიოტის დადგმა იყოს ახლა აუცილებელი ამ ტერიტორიაზე, მაგრამ ოდესღაც შეიძლება მიუბრუნდე ამ ნაწარმოებს, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი შრომა იყო ჩადებული მაშინ და ძალიან ანთებული ვიყავი ამ თემით და განსაკუთრებით იმით, რომ რაღაცით ვიღაცამ დაინახა, რომ თითქოს ამ მიმართულებით მე შემიძლია რაღაც გაკეთება იმ ქამუშაძიდან გამომდინარე. უკვე შემდგომი პერიოდის ინტერპრეტაციები, აი პროზის ინტერპრეტაციები, მე შემხვდა, ხო, ერთი იყო კიდევ მარჯანიშვილის თეატრში და შემდეგ უკვე მოზარდში. ეხლა რაც შეეხება მარჯანიშვილის თეატრის ამბავს, ერთჩვენიერ დღეს ბატონმა ლევანმა წულაძემ
მთხოვა, რომ ორგანიზება გამეწია თენგიზ არჩვაძის ვარსკვლავის გახსნისთვის და უნდა აღმედგინა თემურ ჩხეიძის ცნობილი სპექტაკლი „ასი წლის წინაც“ მეორე მოქმედება „გზავრის წერილები“. ბატონ თემურთან ჰქონდა საუბარი, ის მაშინ პეტერბურგში ბრძანდებოდა, მან დამრთონება, განაწილებაც მასთან შევათანხმე, იმიტომ რომ ძველი მსახიობებიდან პრაქტიკულად ბატონი თენგიზის გარდა არავინ ცოცხალი აღარ იყო. თენგიზ მაისურაძე და იაშა ტრიპოლსკი თამაშობდნენ ოფიცერს და ლელთღუნიას და ჩვენ ვიმუშავეთ ამაზე. ეს მოქმედება უნდა გვეთამაშა ბატონი თენგიზის ვარსკვლავის გახსნაზე, მიგველოცა მისთვის საიუბილეო თარიღი და ამით დაგვემთავრებინა ეს პროცესი. მაგრამ მოხდა ისე, რომ ერთ-ერთი საერთო ესეთი გრუბი პრაგონი, თუ შეიძლება ასე ითქვას, პრაგონის დროს ბატონმა ლევანმა და ქალბატონმა ეკამ შემოიხედეს და აი პირდაპირ მთხოვეს, რომ ჩვენ ეს სპექტაკლი გვინდა რომ იყოს რეპერტუარში, მაგრამ გზავრის წერილები იყო სულ 25 წუთი და ამას მასე მარტო ვერ გაუშვებდი და საჭირო იყო რაღაც პირველი მოქმედება ილია ჭავჭავაძის მიხედვით. და მაშინ მე გადავწყვიტე, ხა რა თქმა უნდა, ბატონი თემური სპექტაკლის აღდგენას არ ფიქრობდით სრული ვერსიით, იქ გახსოვთ ვინც უფროს თაობას რო იქ იყო ოთარანთქრივი კაცი ადამიანი, პირველი და მესამე მოქმედება და რადგანაც ჩემი სახელი ერქვა ამ ყველაფერს, მე გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა ინსცენირება ილიას ნაწარმოებებით, მათ შორის იქ არის რამოდენიმე დაუმთავრებელი მოთხრობა, არის რამოდენიმე სხვადასხვა ვერსია კაცი ადამიანის, ასევე არის პუბლიცისტური მისი წერილები, რამოდენიმე ლექსი და აი ამ რეალობით, ასე ვთქვათ, თუ დააკვირდებით ილიას შემოქმედებას 60-იან წლებსა და 90-იანი და 900-იანის დასაწყისში, აი თუნდაც პუბლიცისტურ ნიმებში, წერილებში არის რაღაც სხვაობები, მოსაზრებ რაღაცების გადაფასება ხდება, რაღაცების სხვანაირად მოტანა ხდება მკითხველთან და ამიტომ მე ავიღე ორი პერსონაჟი, ორივე ილიას სიტყვით ლაპარაკობდა სცენაზე, თუმცა იყო კონფლიქტი მათ შორის, ანუ ორი ილია ერთმანეთს, ну კონფლიქტი თეატრალური გაგებით, ეხა მუშს არ ვთქავდნენ რა თქმა უნდა. და გავაკეთეთ აი ესეთი 40 წუთიანი სპექტაკლი, რომელიც იყო პირველი მოქმედება, ასე ვთქვათ, იმ გზავრის წერილების, რომელსაც შემდეგ ჩვეულებრად გზავრის წერილებს თამაშობდნენ, რომელიც თავისთავად ასევე იყო ინსცენირება თამაზ გოდერძიშვილის გაკეთებული ამ მოთხრობის მიხედვით. აი ეს იყო მარჯანიშვილის თეატრი, უკვე აქეთ მოზარდ მაყურებელთა თეატრი უკვე იყო სხვა წარმოდგენები, ერთ-ერთი პირველი ეს იყო ბაშიაჩუკი და ბაშიაჩუკთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ მე ქალბატონ მანანა გეგეჭკორთან ერთად ვიმუშავე ინსცენირებაზე და ჩემ და სამწუხაროდ ქალბატონ მანანა ვერც მოესწრო პრემიერა, სწორედ ის ძიმე წელი იყო და მიუხედავად მისი აი ესეთი ავადმყოფობისა ის მუშაობდა აი თავდაუზოგავად, პრაქტიკულად იყო მისი ბოლო ნამუშევარი და მან იყო სირთულე რაში, რომ თავიდან ეს სპექტაკლი იყო ჩაფიქრებული ანიმაციის რაღაც 3D ტექნოლოგიებისა და სხვადასხვა ესეთი, ანუ სადადგმო თვალსაზრისით იყო ცოტა არაორდინალური და აქედან გამომდინარე რაღაცა ნაწილი მოქმედების უნდა წასულიყო ანიმაციაში, რაღაცა ნაწილი უნდა გათამაშებულიყო სცენაზე და რაღაცა ცოცხალ პლანში უკვე არაანიმაციურად, როგორც კინო ჩართვა, ასე ვთქვათ. შემდეგ დროთა განმავლობაში ეს სადადგმო პროცესის დროს და იმ აპარატურის გათვალისწინებით, რაც ჩამოგვივიდა, იმიტომ რომ რა შეუკვეთეთ და რა ჩამოვიდაო, იმის არ იყოს, თლად კლასიკური 3D ტექნოლოგიის ეს აპარატურა არ იყო და თვითონ ანიმაცია ნამდვილად 3D იყო,
და ამასთან დაკავშირებით იყო რაღაცა განსხვავებული მოსაზრებები მაშინ პრესაში, თუმცა ვინც ამაზე მუშაობდა თელ გუფმა დააფიქსირა, რომ ეს სწორედ ამას ქვია 3D ტექნოლოგია, უბრალოდ გაშვების თვალსაზრისით, ანუ მომზადებული ვიდეო პროექცია და ანიმაცია იყო სწორედ 3D-ში, თუმცა არც თეატრის ჩვენი პარამეტრი, იმიტომ რომ ორი პორტალი გვაქვს რატომღაც და ოდესმე ალბათ აღარ გვექნება, ამან არ მოგცა ამის რესურსი. მაგრამ ნუ როგორც არის, თავი ის არის, რომ აქ იყო გათვალისწინებული ეს კლასიკურად, აი როგორც კეთდება ინსცენირება, ასე ვერ ვაკეთებდით, იმიტომ რომ რაღაცა ეპიზოდს სპეციალურად ვუკეთებდით ანიმაციას ნაწარმოებიდან, რომელიც უნდა გასულიყო ასე, რა უნდა ყოფილიყო სცენაზე გასათამაშებელი ის სხვა იყო და რა უნდა კინოვერსიაში წასულიყო ის სხვა. და ნუ ქალბატონი მანანა იყო ძირითადად ჩართული ამ პროცესში, თუმცა დროდადრო მეც ვერთვებოდი და შემდეგ უკვე ის გადაკეთების პროცესი, რაშიც რაღაც შესაძლებელი და გადასაკეთებელი გახდა, ეს სამწუხაროდ მთლიანად მე მომიწია იმის გამო, რომ სექტემბრის ბოლოს ჰქონდა პრემიერა და 25 აგვისტოს ქალბატონი მანანა გარდაიცვალა. აი ეს ბაშკირფუქს რაც შეეხება. ასევე ძალიან საინტერესო იყო მუშაობა რეზო მიშველაძის ნოველებზე. ეხა აქ კიდე უფრო ახალი გამოწვევის წინაშე დავდექი პირადად მე იმ ხრივ, რომ მე შევარჩიე 4 ნოველა და ვინაიდან ცოცხალ ავტორთან მქონდა საქმე, მე მიუმართე ბატონ რეზოს, რომ აი ამ 4 ნოველით მე მინდა მეთქი სპექტაკლის გაკეთება და თქვენ ხო არ გეკნებათ საწინააღმდეგო მეთქი და ცოტა გაუკვირდა, იმიტომ რომ რაღაცით ვერ დააკავშირა ეს ნოველები ერთმანეთს და იქნებო შევხვდეთ, რომ შევხვდით ბატონ რეზოს, მე მოუყევი დაახლოებით რა მინდოდა, როგორ მინდოდა, როგორ ებმეოდა იდეურად ეს, ანუ როგორც ხედავდი სპექტაკლს, ოღონდ ეს ჯერ დაწერილი არ მქონდა. და მითხრა ესეთი რამე მაშინ და დღესაც ძალიან დიდი მადლობელი ვარ მისი, რომ კაცო ცოცხალი ვარო, არაფერი არ მჭირსო, შენ მომიყევიო, ის ჩემი დაწერილიაო, გადაბმებიო, მაინც დასაწერია და შენ რატო უნდა დაწერო ჩემ ნაწარმოებს და მე თვითონ გავაკეთებ ინსცენირებასო, რამ მე უკვე მივიღეო დავალება და სხვათა შორის ამ ხრივ დავალებებს იღებდა. აი მე არ ვიცი, ბატონ რეზოს პუნქტუაცია და ეს პუნქტუალურობამ გამაოგნა, იმიტომ რომ იტყოდა, რომ სამ დღეში მოგბძანდით ეს სცენა იქნება მზად, ის სცენა იყო მზად, ისე რომ ნუ ერთი ორი წინადადების დამატებაც არ ჭირდებოდა და აი ასე ავტორთან ერთად ვიმუშავეთ ინსცენირებას და ეს კიდევ სულ სხვა პროცესი იყო და ძალიან საინტერესო პროცესი და ესეთი კომპლიმენტი მესროლა ბატონმა რეზომ, ვინც იცნობთ ამ ავტორის შემოქმედებას, უფრო სატირული ნოველები აქვს მას და მე კიდე მინდოდა რომ არა სატირული ნოველებით გამეკეთებინა სპექტაკლი, არამედ ძალიან ტკივილიანი ნოველა, ის 4-ვე ნოველა და მეტი არც აქვს ამ მიმართულების, იცით, და აბსოლუტურად სხვა რეზო მიშველაძე ჩანს იქ და თან ჩვენ ჩემი სათქმელიც იყო იქ, აფხაზეთის ომს ეხებოდა ერთი ნოველა, ერთი ნოველა ეხებოდა ინვალიდის ეტლში მიჯაჭულ ადამიანს და ეს თემა ძალიან მაინტერესებდა გარდატეხის ასაკის მოზარდი მაყურებლისთვის, პირველი სიყვარულის ისტორია იყო ასევე და ძალიან საინტერესო და აქედან გამომდინარე ეს თემები სპეციალურად იყო შერჩეული ჩვენი ასაკობრივი ჯგუფისთვის, ასე ვთქვათ, და მე ძალიან მიხარია, რომ ნამდვილად არც მე ველოდი, არც ბატონ რეზოელო და რომ ჩვენ მე ასე სპექტაკლს ვითამაშეთ,
ამ პიესის და ნუ საქართველოს რა ვიცი რომ რამდენ ადგილას ჰქონდა გასვლა და ეხლა პანდემია რომ არა ლვოვში ვიყავით მიწვეული ქართული კულტურის დღეებში სწორედ აი ამ სპექტაკლით და გადაიდო 21 წლისთვის და მაქვს იმედი რომ ყველაფერი კარგად იქნება და ჩვენ მოვახერხებთ უკვე ლვოვში ამ სპექტაკლის ჩვენებას და მოკლედ მე იმის თქმა მინდა რომ ეს იყო აბსოლუტურად სხვა პროცესი ვიდრე ეს დანარჩენი ინსცენირებები. ერთ მშვენიერ დღესაც და ამით დავამთავრებ შესავალს, ჩვენ ძალიან სპეციფიური თეატრი ვართ და აბონიმენტის მენეჯერები ზოგჯერ რაღაც პროცენტით განსაზღვრავენ კიდეც ამა თუ იმ სეზონის რეპერტუარს და დღესაც ამოდის მთავარი მენეჯერი და მეუბნება რომ ბატონ დიმა არის 8 სკოლა ისეთი რომელმაც ყველა ზღაპარი რაც კი ჩვენ გვაქვს რეპერტუარში უკვე ნახეს და სასწრაფოდ გჭირდება ახალი ზღაპარი იმიტომ რომ მეოთხე სპექტაკლად რა ვაჩვენოთ არ ვიცით აი ამ მოცემულობის წინაშე დავდექით და თან ქართულ მასალაზე იყო ძირითადი აქცენტი, იმიტომ რომ ნანახი ჰქონდა იქ ფიფქია და შვი ჯუჯა, წიტელ ყუთ რაღაცებ მოკლედ და რაღაც ქართული სპექტაკლი უნდა გაკეთებულიყო და იქ უკვე ქალბატონ დოდოსთან ერთად, ხურცილავასთან გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა ინსცენირება ხუთ კუნჭულასი. მაგრამ მერე მოხდა ისე რომ იმდენად პატარა ზღაპარია ხუთ კუნჭულა და ის რომ ძირითადი ფაბულა ამ ზღაპრის დავტოვეთ და ცოტა პიესა შემოგვეწერა ის აღარ იყო უკვე ინსცენირება იმიტომ რომ იქ პერსონაჟები გაჩნდნენ ჩვენი ფანტაზიის ის არცა ზღაპარში არ არის რომ რაღაცა ნუ თეატრს კიდე თავის კანონები აქვს და ის მასალა რაც ხალხურ ზღაპარში არის მოცემული არ გვაძლევდა რესურს იმისას რომ გაგვეკეთებინა ინსცენირება და მოგვიწია პიესის დაწერა შემდეგ თუმცა აი იმ ზღაპრიდან არის ნუ სულ რაღაც ნახევარ გვერდზე არის ერთი დიალოგი, აი ეს დიალოგი გვაქვს გამოყენებული, დანარჩენი ყველა დიალოგი არის ჩვენი დაწერილი. აი ეს იყო და ეს, ნუ მე მეტი არ მახსენდება, მე მგონი მეტი არც მაქვს არაფერი, თუ არ ჩავთვლით, ეხა ინსცენირება არ ქვია მას, აურზაური არაფრის გამო რო დავდგი, იქ გამოვიყენე გიბსონის მსახიობთა ძახილის ერთი სცენა. ეს არ ამგონია რომ ინსცენირება ჩაითვალოს, უბრალოდ ერთ სცენა გამოვიყენო, რომელმაც მისცა ფორმა თვითონ სპექტაკლს. ეს იყო და ეს. დანარჩენი აქტიურად დგამ პიესებს, უკვე მზა პიესებს და ძალიან ბევრი ქართველი ავტორი დავდგი პირველად. ესე მოხდა და ძალიან მიხარია ეს ყველაფერი. და მომავალშიც აი ახლაც აი სულ ახლახან დამთავრდა კიდე ახალი კონკურსი და ვეცნობი ქალბატონ მანანასგან გადმომიგზავნეს პიესები და ვეცნობი ყველა ახალ პიესას და რა თქმა უნდა მიუხედავად იმისა რომ თავისთავად მე ისეთი სპექტაკლები მაქვს ნანახი ინსცენირებების მიხედვით და იმ თაობას ვეკუთვნი რომ ვიყავით განებივრებულები ასეთი სპექტაკლებით ბატონი შალვა ვახსენე და არაჩვეულებრივი სპექტაკლების მთელი ის იყო ბატონ შალვა შემთხვევაში იგივე კუკარაჩა რომელიც ჩვენ შემდეგ აღვადგინეთ და ამდენ წელი უკვე ბატონი შალვას გარდაცვალების შემდეგ გადიოდა კამუშაძის გაჭირვებაზე და მეხედამზეზე უკვე გითხარით და ბატონი თემური სპექტაკლები საუცხოო სპექტაკლები ნამდვილად დაწყებული ქალის ტვირთიდან და ჰაკიაძმა ჯაყო და რა ვიცი ძალიან ბევრი მოკლედ და რაც შეეხება მევხედამზეს სპეციალურად გამოვტოვებ რომ ეხა ვახსენე და კვლავ დაუბრუნდები მევხედამზეში მოხდა ასეთი რამ რომ მევხედამზეს პიესად გამოვიდა 62 წელს გარდა იმისა რომ მოთხრობად არსებობს რომელსაც ხელს აწერდნენ ნოდარ დუმბაძე და გიგა ლორთქიფანიძე. ანუ უკვე პიესად მათ დაწერეს ერთად და უმრავლეს შემთხვევაში ძალიან იშვიათი გამონაკლისის გარდა მევხედამზეს არის პიესა დუმბაძე ლორთქიფანიძის და ის იდგმება ძალიან იშვიათად თუ რაღაცა აი მე როდესაც მომიწია უკვე მინსკში რომ დამედგა
მეხედ ამ ზეს. იქ ჩვენ ამოვიღეთ რამოდენიმე სცენა და პირიქით რაც არ არის ამ პიესაში რამოდენიმე სცენა ნაწარმოებიდან დავამატეთ და ის არ იყო უკვე ის გასული უკვე ამ პიესის ჩარჩოდან, თორე რა შეეხება მას, რა ქვია, ჩემი დადგმული სპექტაკლის, ბატონი შალვას მიერ დადგმული სპექტაკლის მეხედამზეს, ის არის ნამდვილად პიესა მეხედამზის მიხედვით და არა მოთხრობა მეხედამზის მიხედვით, რომელსაც ყავს ორი ავტორი. ასეთი რამ არის მებებია ელიკო და ილარიონზე და მეხედამზეზე. შემდეგ და შემდეგ უკვე კუკარაჩაზე, თეთრ ბაირაღებზე და სხვა, იქ არის რამოდენიმე ვერსია არის ინსცენირების და ნუ ბატონი გიგაც დგამდა ხოლმე შემდგომაც დუმბაძის ნაწარმოებებს, თუმცა აი ესე რომ ავტორად ყოფილიყვნენ, აი ეს ორი პიესა არის. ამიტომაც მე ჩამონათვალში მიუხედავად იმისა, პროზა არის მეხედამზეს, მე არ ვახსენე, იმიტომ რომ ის მაინც პიესაა და მე დავდგი როგორც პიესა. აი ეს შემიძლია გითხრათ. უკაცრავად ერთ შეკითხვას დავსვამ. რწყილი და ჭიანჭველა თქვენი ინსცენირება არ არის? იცით როგორ არის? რწყილი და ჭიანჭველა ინსცენირება, აი ნახეთ, ზღაპარი რაც იყო თავიდან ბოლომდე, ინსცენირებას ვერ ვარქმევ რატომ? რაც იყო თავიდან ბოლომდე ზღაპარი, პრაქტიკულად ერთ სიტყვა არ აგვა გამოღებული. პატარა ზღაპარია უბრალოდ სიმღერით, ცეკვით და იქ თოჯინური ოპერა ქონდა ჩართული, თუ მაყვალა და არჩილ ჩიხლაძეების ნომერი იყო, თუ ასე ინოლა გურგულიას სიმღერაზე იყო რაღაც ქორეოგრაფიული ინტერპრეტაცია. კი, რა თქმა უნდა, ითვლება რომ არის, მაგრამ მაინც არ არის, იმიტომ რომ ის არის პირდაპირ აღებული და დადგმულია, აი რაც იყო თავის რწილი ახტა და ახტასაც ვამბობთ. ანუ საავტორო ტექსტი გაისმის სცენაზე, ასე ვთქვათ. ამიტომ დიდად ვერ მივაკუთვნე ის შრომა, რა შრომაც იგივე ინსცენირებაზე, თუნდაც გამუშაძეზე, იდიოტზე, მეხედამზეზე, კი არა, იმაზე, ბაშიაჩუკზე, მგზავრის წერილების პირველ ნაწილზე მქონდა, რა თქმა უნდა, ამ ტიპის წერილი და ჭიანჭველაში არ ყოფილა, თუმცა რა თქმა უნდა, პიესა არ არის და სცენური ვერსია იყო ჩემი და გია მარღანიას. ესა ძიმა უკაცრავად ახლა წილდა ჭიანჭველა ახსენა მაკამ და იქნებ ორიობის სიტყვა იაპონურ გასტროლებზე თქვიც რა. იცი რა, გასტროლებზე მე გეტყვით ერთ ამბავს, რომ ვინაიდან მქონდა ურთიერთობა პატარებთან, მაყურებელი იყო პატარები ძალიან. ამიტომ ჩვენ ვთხოვეთ აქ იაპონიის საელჩოში და ჩვენ გვითარგმნეს ყველა ის ტექსტი, რაც ჩანაწერში მიდის თბილისშიც. ანუ ბავშვი ელაპარაკება ამათ. შტაბეჭლება თითქოს დარბაზიდან ელაპარაკება ბავშვი. აი ეს ჩვენ ჩავწერეთ იაპონურად. რაც იყო და იმდენად გასაგები გახდა უკვე იმ კითხვებიდან, ესენი კი ქართულად პასუხობდნენ, მაგრამ აბსოლუტურად გასაგები გახდა ბავშვისთვის რაში იყო საქმე და მერე იქ რო ჩავედით ორივე ნიკუშამ, ასე ვთქვა, ფაიკრიძემაც, ნანიტაშვილმაც, მათ აქვთ უფრო მეტი ტექსტი, თორე მარიამ და გიას არ ვერჩი არაფერს, რაღაც სიტყვები ისწავლეს. მაგალითად ზროხა რა არის იაპონურად, დინარე რა არის იაპონურად, მუხა რა არის იაპონურად და ამას ამბობდნენ ხოლმე და ნუ ამაზე იყო მეორე დღეა, რომ აი ესეთი ენერგეტიკა მოდიოდა დარბაზიდან, რომ ექვსჯერ ვითამაშეთ, ანუ ოთხჯერ უნდა გვეთამაშა, მე ორი სპექტაკლი დაგვამატებინეს და ყველა შემდეგ სპექტაკლზე ამათ ორი სამი სიტყვით მეტი ითხოვდნენ და ბოლოს ლამის ძალიანად იაპონურად ითამაშეს მთელი სპექტაკლი, იმიტომ რომ ბავშვები იყვნენ 4-5 წლის, წარმოიდგინეთ. იმათან ტიტრებით გაშვების არანაირი შანსი არ არის, იმიტომ რომ ჯერ კითხვა არ იციან. აქედან გამომდინარე ეს იყო მოცემულობა და ამ ხრივ იყო ძალიან საინტერესო. თავისთავად ჩვენ მქონდა ფესტივალი იყო იქ აზიის ქვეყნების 100 ტეჟის ფესტივალი იყო იმ წელს ტოკიოში და ვიყავით ჩვენ მიწეული და ის ორი დამატებითი სპექტაკლი რო ვითამაშეთ, ეს იყო პირდაპირ შეკვეთა, ძალიან სასიამოვნო ფინანსურად მინდა გითხრათ, შეკვეთა რო საბავშვო ბაღებში ვითამაშეთ, აი ეს ორი სპექტაკლი. ოღონდ მე რომ ცირე დარბაზი მქონდეს ისეთი,
როგორიც იმ საბავშვო ბაღს დარბაზი ჰქონდა, ჩემზე ბედნიერი კაცი არ იქნებოდა. საოცარი განათებით, საოცარი გახმოვანებით, ფარდებით, სკამებით, ყველაფრით. ჩვეულებრივი თეატრალური სცენა იყო საბავშვო ბაღში. ტოკიოში იყო ორივე, ნუ ორივეჯერ ტოკიოში ვითამაშეთ ეს საბავშვო ბაღებში და ცალკე ნაგოიაში ჰქონდა კიდე ეს თვითონ იმ ფესტივალის გეგმაში იყო ასე, რომ ტოკიოში იყო ყველა სპექტაკლი და ყველა თეატრი ვალდებული იყო ერთ-ერთ ქალაქში ეთამაშა. ჩვენ შეხვდა ნაგოია, სხვა შეხვდა სხვა ქალაქები. ამიტომ ორი სპექტაკლი ვითამაშეთ ნაგოიაში და 6 ტოკიოში. ნუ 4 უნდა გვა 6 ვითამაშეთ, 8 სპექტაკლი ვითამაშეთ თლიანად. და ამან გამოიწვია შემდეგ უკვე ხორვატიის გასტროლი და ფესტივალი იყო. იქაც იქ უკვე კონკურს ფესტივალი იყო და მამაკაცის როლის გრან-პრი აიღო ნიკა ნანიტაშვილმა სწორედ ამ ხორვატიის ფესტივალში ამ სპექტაკლიდან. Ну, იყო კიდე სხვა ფესტივალებიც უკრაინის, ბელორუსიის და წელს ასევე პანდემიის გამო ეს სპექტაკლი ვერ წავიდა სოფიაში თოჯინური სპექტაკლების ფესტივალზე. მადლობა. გისმენთ ჩემო ბატონო? ბატონო დიმა, მოგესალმებით. მე მსხობის სახელი და გვარი და აცივწიფდა. მოგესალმებით და მე მაქვს ძალიან საინტერესო კითხვა იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან მაინტერესებს ზოგადად, აი როგორ მუშაობდით რეზო მიშველაძის ნოველების მიხედვით დადგმულ სპექტაკლზე, არ დამივიწყოთ და კონკრეტულად ესეთ კითხვა მაქვს. აი რა ცვლილებები განიცადა ტექსტმა სანამ სცენაზე მოახდენდით ადაპტირებას? აი სოფო, იცი რა, ტექსტი რაც არის თვითონ, აი ხა ნოველაში მაგალითად ზუსტად ამ ტექსტს ვერ ნახავთ. უკვე იმიტომ რომ ბატონ რეზო მიუბრუნდა, მე თქვი კიდე ჩე სავალში, ბატონ რეზო მიუბრუნდა ამ ნოველებს და რაც ჭირდებოდა უკვე სცენიურ ვერსიას, ბატონ რეზოს არ აქვს ხა დიდი გამოცდილება დრამატურგიაში მუშაობის, თუმცა მას აქვს 3-4 პიესა და შემდეგ უკვე ძალიან საინტერესო იყო ბოლო წლებში მისი თანამშრომლობა ამირან შალიკაშვილთან, იმიტომ რომ ის ბოლო სპექტაკლები ტერენტი გრანელი, წმინდა გიორგი, ვეფხისტყაოსანი იყო ბატონ რეზოს ინსცენირებებით გაკეთებული ქორეოგრაფიული ის და აქედან გამომდინარე, ну რაღაც გამოცდილება რა თქმა უნდა არსებობდა, თუმცა აი ასეთი ტიპის არც მას არ ქონდა გამოცდილი, იმიტომ რომ სპექტაკლი ფეხით მოსიარულეთათვის ძალიან ბევრგან დაიდგა მისი პიესა, მათ შორის ბატონმა ნუკრიმ დადგა ქანთარიამ და თელავის თეატრში და აქ იყო გასტროლზე და საკმაოდ წარმატებული სპექტაკლი იყო, მაგრამ დანარჩენი ახლა მისი ნოველები კინოში კი ბატონო იყო გადაღებული, მე მგონი ქალბატონი მაკას მეუღლემაც გადაიყო ერთ-ერთი მისი ნოველა, ასე მახსოვს, ვერსატრიელა მგონი, მე მგონი. ხო და აქედან გამომდინარე, აი ეს გამოცდილება ჰქონდა ბატონ რეზოს, მაგრამ ის რომ ინსცენირება მომხდარიყო 4 აბსოლუტურად დამოუკიდებელი ნოველის და ერთ სპექტაკლად გაერთიანებულიყო, ესეთი რამ არისო, ამიტომ მასაც ძალიან დიდი ინტერესი გაუჩნდა და ყველა ბმა აი მთავარი გმირის, მწერლის, შესავალის სიტყვიდან დაწყებული ფინალით, ნოველიდან ნოველაზე გადასვლით თუ შემდეგ ამის აი ორი მსახიობი თამაშობს ხო იმ თავარ გმირს ახალგაზრდობაში და სიბერეში. მამაშვილი არიან ისინი ცხოვრებაში და იქ თამაშობენ ერთ პერსონაჟს, უბრალოდ ახალგაზრდობა და ასაკი. აი ეს უკვე ეს ჩემი მოცემულობა იყო ბატონ რეზოსადმი და ბატონმა რეზომ უკვე როგორც პიესა ისე მოგვართვა ამ 4 ნოველის შედეგი, ასე ვთქვათ, ამიტომ ნოველებში ბოლომდე ტექსტი რა სცენაზე ისმის არ არის, რა თქმა უნდა. ეს სპეციალურად უკვე სპექტაკლისთვის დაიწერა. მადლობა. გაიხარეთ. გამარჯობა. გაგიმარჯოთ. ასეთ კითხვა მაქვს ბატონო დიმა, თქვენს დადგმებში ძირითადად ყოველთვის ხვდებით ქართულ ნაწარმოებებს, ეს რა თქმა უნდა ერთის მხრივ ძალიან კარგია, იმიტომ რომ ქართული ნაწარმოებების პოპულარიზაცია ხდება, მაგრამ მაინტერესებს შემთხვევით
პატარა ერის კომპლექსის ბრალი ხო არ არის ის, რომ თქვენ ძირითადად სულ ქართულ ნაწარმოებებს ზემუშაობთ? მე გეტყვით, არა, გეტყვით, ჩემოკარგო, ეხლა უკვე ბევრი დამიგროვდა, უკვე დამიგროვდა არა ქართულიც. თუმცა პირველ ეტაპზე ისე წავიდა სოფო, რომ მე პირველი სპექტაკლის გამოსვლის შემდეგ წავედი ზუგდიდში სამუშაოდ. და უკვე მეორე, მესამე და ასე შემდეგ 8 სპექტაკლი დავდგი იქ. იქ იმ კონკრეტულ შემთხვევაში როგორ დასიც მყავდა, მე მგონია რომ სწორედ ქართული რეპერტუარი უნდა დამედგა. იმიტომ კი არა რომ სხვას ვერ გაკაჩავდნენ, უბრალოდ აი მაყურებლის მოთხოვნილებაც იყო და ანუ ორ მხრივად იყო ეს რაღაცა ვალდებულება ასე ვთქვათ. და თან რაც მთავარია, იმ პერიოდისთვის ჯემალ მონიავამ მაჯანიშვილის თეატრის არაჩვეულებრივმა მსახიობმა დაწერა პიესა აფხაზეთის ტრაგედიაზე, ჯვარცმული ბედნიერება, და ძალიან დაემთხვა ჩემი ზუგდიდში წასვლა და ამ პიესის დაწერა. და ესე გამეხუმრა, რომ თემურ ჩხეიძე რო ჩავიდა ზუგდიდშიო, ჩემი პიესით დაიწყო корпуси 5 ოთახი 55. ეს იყო პირველი სპექტაკლი თემურ ჩხეიძის ზუგდიდის თეატრში, ჯემალ მონიავას პიესა. და ძალიან ბედნიერი იყო გოგი თოდაძის სადიპლომოცო, ჩემი აღუხსებელი საწაული იყო ჯემალის პიესა, ასევე მარჯანიშვილის თეატრში დადგმული და მერე უკვე იყო ეზოშავი ძაღლია. და რაღაცა ბედნიერ ფეხზე ვაძლევო და რა იყო დადგიო და რო წავიკითხე პიესა, თან ახალი დასრულებული იყო ეს აფხაზეთის ომი და ჯერ კიდე სამეგრელოში განსაკუთრებით ეს იარები კიდე დიდხანს შუშდებოდა და თეატრში, რომელშიც მე უნდა დამედგა ეს სპექტაკლი, ტანკი იყო შენობაზე დაჯახებული და პარკეტი აყრილი, იმიტომ რომ ჯარის ნაწილი ცხოვრობდა თეატრში და დამწვარი ღუმელში რო გამთბარიყვნენ იქ და გაოხრებულიყო მოკლედ იქაურობა. და იქ თავისთავად ემოციურად ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პიესის დადგმა. მე რაღაცნაირად იქ ქალბატონის იუბილე იყო და ძალიან მომწონდა მამუკა სალუქვაძის სიმარტოვე და აი მისთვის დავდგი სიმარტოვე. შემდეგ დავდგი ამიკო. Ну აი ასე მოხდა პრინციპულად და გინდა თუ არა, მაგრამ რატომღაც აი ჩემი შეხედულება იყო, რომ იმ დასთან როცა ვმუშაობდი იმ კონკრეტულ შემთხვევაში, აუცილებლად უნდა დამედგა ქართული ნაწარმოებები და პიესები. და დავდგი ირაკლი სოლომანაშვილი, კიტა ბუაჩიძე, რეზო თაბუკაშვილი, ლაშა თაბუკაშვილი, მოკლედ სულ ქართული პიესები იყო მაშინ. შემდეგ უკვე არა, მე ჩამოვედი თბილისში და უკვე სარდაფში დავდგი როდიონ ბელეცკის პიესა ახალგაზრდები, რომელიც თანამედროვე ავტორია, აბსოლუტურად სრულიად ახალგაზრდა, ჩემზე ბევრად ახალგაზრდა როდიონი. და ასე შემდეგ და ნუ სეილემის პროცესი და აურზაური ბილოქსი და რავი ძალიან ბევრი. ნუ ეხლა უკვე ძალიან ბევრი არის ზღაპრებიც და ისიც, მაგრამ თუ იმას ვიზამთ ეხლა დაახლოებით 70-მდე სპექტაკლიდან შეფარდებითობა მასეა, დაახლოებით 48-22-ზე, 45-25-ზე, აი დაახლოებით ეს. ნუ ქართული ჭარბობს ამ ეტაპზე, ქართული ჭარბობს. კარგი, დიდი მადლობა. გაიხარეთ. ბატონო დიმა, კითხვა მაქვს კიდევ ერთი. აი მე მაინტერესებს თქვენი აზრი ზოგადად აი დღევანდელ არსებულ დრამატურგიაზე, აი თანამედროვე დრამატურგიაზე. Ну, კი, იწერება, მეც ვიც ვუყურებ, კითხულობ, ხედავ, რომ იწერება ისეთი ხარისხიანი თანამედროვე დრამატურგია, მაგრამ აი რამდენად ხარისხიანია იმ თვალსაზრისით, რომ აი უფრო მეტად დადებითობა ამ შემთხვევაში თუ პირიქით. აი ამის რა, ну ქართული დრამატურგებიდან, თანამედროვეებიდან მე ვიმუშავე ბევრთან და ძალიან მიხარია, რომ ყველასთან მქონდა შეხება პრაქტიკულად. ლაშა ბუღაძის პიესა დავდგი მასთან ერთად, თანამშრომლობი, პანთეონი,
შავი კეტები და თოტურაშვილის, ირაკლი სოლომანაშვილის იყო ერთი სოფელი. მამუკა სიმარტოვე როცა ზუგდიდში დავდგი, მამუკამაში ცოცხალი იყო სალუკვაძე. Ну Тамрико Бартаяс ორი პიესა, პეიზაჟი და მთავარი როლი, ასევე ლაშა თაბუკაშვილის, მაგრამ უფლება არ მოუწია. Ану მე რო გითხრათ, რომ ქართულ რეპერტუარს არ უწყალობ თანამედროვე ავტორებს გულისხმობ, ასე ნამდვილად არ არის. Упро მეც გეტყვით, იმ დღეს Тамрикостан იყო შეხვედრა სწორედ და იქაც ჩავერთე. ჩვენ ასეთი იდეა გქონდა, მე ლამთავრებინებდი სამსახიობო ფაკულტეტს და იმ პერიოდში პარალელურად კურსზე დრამატურგიის ფაკულტეტი იყო მაშინ ჯერ კიდე და Тамрикос ჯგუფი იყო დრამატურგების და ესეთი რამ მოვიფიქრეთ, რომ გაგვეკეთებინა სპექტაკლი, ექვსნი იყვნენ ეს გოგონები იყვნენ ექვსივე სხვათა შორის. არა, მაპატიეთ, ერთი ბიჭი იყო ხუთი გოგო და გაგვეკეთებინა სპექტაკლი კაფე ძველ გამზირზე, ასე ერქვა სპექტაკლს. ანუ ჩემი პირობა იყო ასეთი, რომ კაფეა, კაფეში ხდება მოქმედება, ყველა ექვსივეს უნდა გამოეყენებინა, რომ კაფეა, არის ორი ოფიციანტი, არის ერთი მენეჯერი და არის ადამიანი, რომელიც აი მათხოვრობს ხოლმე დროდადრო რა ამ კაფეში და აგდებენ და აი როგორც გამოიყენებ. ანუ ეს ოთხი პერსონაჟი იყო ყველასთვის საერთო. დანარჩენი უკვე ნოველას, რომელსაც ის წერდა, კონკრეტული სტუმარი რო შემოდიოდა, ის მას მისინება იყო. ამ ოთხს გამოიყენებდა თუ იმადგან მხოლოდ ერთს გამოიყენებდა, ან ოფიციანტს, ან მენეჯერს, ან რაღაცა მსგავსი, ამაში იყვნენ თავისუფლები. უბრალოდ პირობა იყო ასეთი, რომ არის კაფე და არის აი ეს ოთხი პერსონაჟი. დაახლოებით მსგავსი რამ თუ გახსოვთ, შემდეგ გაკეთდა და უბრალოდ იქ საერთო პერსონაჟები არისო ბაღის კამი, როცა აქ ამ სავანეში დაიდგა, ოთხი რეჟისორის, ვიქფლად რეჟისორიც იყო და ოთხი სხვადასხვა ავტორის, თემურ ჩხეიძის ხელმძღვანელობით, მაგრამ აქ იყო აი ეს პირობა და დაწერეს სწორედ და ჩვენ მერე დავდგით ეს სპექტაკლი, ასევე ერქვა კაფე ძველ გამზირზე. ამ ჯგუფში იყო მაგალითად ქეთი ასათიანი, მამუკა მუმლაძე, დღეს ძალიან აქტიურად მუშაობენ ეს ადამიანები და ამიტომ ახსენე, და რა ვიცი გიორგი ბუაძე, ბევრი, მოკლედ დიდი ჯგუფი იყო და ეს სპექტაკლი შედგა აი ექვსი ახალგაზრდა დრამატურგის დიპლომიც და ამათი დიპლომიც იყო ერთად. Ну а ესეთი ექსპერიმენტი ჩავიდინეთ მაშინ თეატრალურ ინსტიტუტში. ხო და რა შეეხება თანამედროვე ავტორებს, ძალიან მომწონს რაღაცები, ძალიან მაინტერესებს. რაღაცები ძალიან მომწონს, მაგრამ არ გამიჩნდება მე რო დავდგა იმის სურვილი. აი წასაკითხად მომწონს, მაგრამ დასადგმელად არა. ეს არ არის ნაკლი მათი, იმიტომ რომ კლასიკური რეპერტუარიდანაც გიждდები რამოდენმე პიესაზე, მაგრამ არასოდეს არ დავდგამდი. დროდადრო უბრუნდები, ვკითხულობ, ძალიან მომწონს წასაკითხად და არა დასაკითხად. უბრალოდ შენი თეატრის სპეციფიკასაც ითვალისწინებ. ხო, რა თქმა უნდა და კიდევ არის ერთი პრობლემა, რაც მე მეჩვენება პრობლემად. ცოტა, ну, რას დაუძახებენ? პიესას დაუძახებენ თუ ტექსტებს დაუძახებენ? ეს მეორე ხარისხოვანი მგონია, უბრალოდ ზოგან აი ეს ტექსტები, როგორც რაღაც მოდური გახდა ტექსტების ძახილი პიესის მიმართ, მხოლოდ ტექსტებია სამწუხაროდ და ზოგან კი ეძახიან ტექსტებს, მაგრამ შიგნით დევს ისეთ საინტერესო კონფლიქტი და ისეთი დრამატურგიულია და ის ნამდვილად, მე ნამდვილად ვერ ხვდები რატო ეძახიან ტექსტებს, რატო გახდა ეს მოდური, მაგრამ ნუ ხო, აი კარგი თეატრალური ტექსტი დავდგი. რეჟისორებმაც დაიწყეს, ახალგაზრდა რეჟისორებმა. კი ბატონო, გაცო, თავისუფალია, ვისაც როგორ უნდა ისე დაარქვას, მაგრამ მე მგონია რომ სპექტაკლი დადგა და პიესა დადგა, მაგრამ ნუ კაი, დადგა ტექსტი, მაგრამ ზოგან იმ ტექსტში სამწუხაროდ კონფლიქტი არ არის.
და კონფლიქტის მოფიქრების. მაგრამ ხო, პიესა მაგიტომაც არ ქვია, რომ ტექსტში უბრალოდ კონფლიქტი არ არის და მაგიტომაც არის ტექსტი. განსხვავებულია, მაგრამ შენ რომ სცენაზე გადაიტანო, მოქმედების სცენაზე უნდა გააცოცხლო ის ტექსტი. და მოქმედების სცენაზე რომ გააცოცხლო ის კონფლიქტი უნდა შეიქმნას. ისე, ნუ ახლა აბამ პიესა ორ მოქმედებადო აწერია ყველა ავტორს, არსად აწერია პიესა ორ ლაპარაკად, ან ორ მოძრაობად. ორ მოქმედებადო ეგრეა და გინდა არ გინდა ეგ არის მთავარი ჩვენ საქმეში, ხო? ну ყოველ შემთხვევაში რა ვიცი ახლა თეატრალური ტექსტი არის ძალიან კარგი ჰამლეტი მაგალითად თეატრალური ტექსტი შეიძლება რომ თქვა მაგრამ ну რა ვიცი არ ვიცი ვერ გეტყვით თუმცა კიდე ერთხელ ვამბობ ძალიან მომწონს რაღაცები ძალიან მომწონს აი დათოსთან მომწონს რაღაცები ძალიან გაბუნიასთან ну ახლა ლაშა და დათო და ბასა და იმან ისინი მაინც უკვე შუათაობის დრამატურგებად გადავიდნენ უკვე ისინი აღარ არიან ახალგაზრდები და პრაქტიკულად ყველასთან ვარ ნამუშევარი აბსოლუტურად ყველასთან ბასა სპექტაკლად არ დამიდგავს მაგრამ ჩიტკა მქონდა მისი რამოდენიმე პიესის და რაი თითქმის გასპექტაკლებული კითხვები იყო ესენი და ამიტომ ბასასთანაც უშუალოდ მაგ ნამუშევარი. ამიტომ რო გითხრა რომ რაღაცა დეფიციტს განვიცდი თანამედროვე დრამატურგებთან ურთიერთობის ნამდვილად არა ძალიან დიდი ინტერესით ვკითხულობ რაღაცები ძალიან არ მომწონს, რაღაცები ძალიან მომწონს. საერთოდ ძალიან მომწონს მოტივირებული ახალგაზრდა თაობა და მე ახლა ვისარგებლებ შემთხვევი და ხვალიდან იწება შოუკეისი ეკა მაზმიშვილთან, აი თბილისის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალზე და იყო აი ძალიან დიდი ბედნიერება, რომ წავიკითხე აფიშა 11 სპექტაკლიდან ორად ორი სპექტაკლი არის ბატონი ავთოსი ერთი თავისუფალ თეატრში დადგმული და ერთი თელავში 9 სპექტაკლი არის ახალგაზრდა რეჟისორების დადგმული სპექტაკლები რომელსაც ჩვენ უჩვენებთ უცხოელ პროდიუსერებს და ძალიან მიხარია ეს არის აი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი და ძალიან მეიმედებიან ის სახელგვარები ვინც იქ წერია და კიდე ვინც არ წერია ერთი ორი კაცი და მე მგონია რომ ახალგაზრდა რეჟისურაშიც ძალიან საინტერესო ადამიანები გამოჩნდნენ და ახალგაზრდა დრამატურგებში რომლებიც თუ ცოტა რომ დაგვინდებიან მერე პიესებს დაწერენ და მარტო ტექსტებს არ დაწერენ კიდე უფრო გამეხარდება იმიტომ რომ მართლა არის აი ძალიან საინტერესო რაღაცები არის რაც წავიკითხე და აი ახლაც პანდემიის დროს მე მოვისმინე კიდეც რამოდენიმე კითხვა იყო ერთი გურამაცხონაშვილის პიესის იყო მეორე მგონი თამთამელაშვილის პიესის იყო აღარ მახსოვს ზუსტად მაგრამ მახსოვს რომ შთაბეჭდილება დატოვა და რატომაც არა ძალიან საინტერესოა აი მე მაინტერესებს იწერება თუ არა და უბრალოდ განცდით თუ არა დეფიციტ საბავშვო ზღაპრების. აი იწერება თუ არა რეგულარულად სისტემატურად საბავშვო ზღაპრები. აი მე გეტყვი სოფო მან დარი ერთი ესეთი პრობლემა. მე გამოვაცხადე კონკურსი. შემოვიდა 14 პიესა. ოღონდ როგორი პიესები შემოვიდა, იცი იმას ტექსტიც აღარ ერქვა. ხვდები? აი სამწუხაროდ აი ის ადამიანები ვინც მომწონს მე თუნდაც ჩემი და ცოტა ქვემო თაობის იგივე ლაშას თაობის თუ ასე შემდეგ სამწუხაროდ არ წერენ სამწუხაროდ არ წერენ აი ძალიან მომეწონა ერთი პიესა და აი ამ პანდემიამ შეგვიშალა ხელი ჩიღვინაძის რომელიც შეიძლება რომ დაიდგას ჩვენთან. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ისეთია გროტესკული, სატირული, მაგრამ ფორმა აქვს ზღაპრის ამ პიესას და აი ძალიან ისე წავიკითხე, რომ გატაცებით და სიამოვნებით ვიმუშავებდით. თავარია მოგვეცეს უფლება და საშუალება მუშაობის, იმიტომ რომ იმდენი გამოუსვლელი სპექტაკლი გვაქვს დაგროვილი. ჯერ მაგათ როდის გამოუშვებთ და მერე კიდე ახლებს დავიწებთ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში აი ეს დამაინტერესა და სამწუხაროდ აი ეს პიესები რაც მოიტანეს ნუ აი რა ვქნა ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. ნუ
მერე ბოლოს თხოვე ქალბატონ დოდოს და ქალბატონ მანანას და მერე ანანოსაც ორჯერ იყო ესეთი ის რომ ჩემამდე არც მოიტანეს. აჰ არ ღირს მაგაზე ნუ დაკარგავ დროსო. ჩვენ ხო დავკარგეთ და გვეყოფაო და ბიჭო წავიკითხავ მაინტერესებს მეთქი და ნუ მაინც დავკარგე დრო და ჩემი თვალით ვნახე ის რომ ამ მიმართულებით უფრო საგანგაშოთ არის საქმე. იმიტომ რომ ასე მე რაცაც უყურებ და იგივე პატა მუშაობს საინტერესო ციკოლია აკეთებს რაღაცებს პიესებსაც ისეც და გაბუნიასთან არის ბევრი ძალიან საინტერესო და ვადევნებ თვალს აგერ მაცხონაშვილი ვახსენეთ თუ სხვა თუ სხვა ნამდვილად ძალიან საინტერესოა ნამდვილად მომწონს კიდე უფრო მეტად მიხარია ხოლმე რომ რაღაციდან შემდგომ პერიოდში აი ერთი პიესის მერე იგრძნობა ზრდა და არის ძალიან საინტერესო ეს და ძალიან სასიამოვნო ამ ხრივ რეჟისურაშიც იგრძნობა ეს. მე ჩემზე მაგალითად ეხლა ბოლო პერიოდში ნანახი სპექტაკლებიდან ორმა სპექტაკლმა აი ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვა არა ჩემი თეატრის ორ სპექტაკლს გულისხმობ, იმიტომ რომ ჩემთანაც ახლა ახალგაზრდებმა იმუშავეს ამ ციფრულ ფესტივალზე და იქ ძალიან საინტერესო ნამუშევრები იყო ნამდვილად, მაგრამ მე ვამბობ აი უკვე სოფოკილასონიას ფესტივალზე, ახალი დრამის ფესტივალზე, ბათუმის ფესტივალზე და საერთოდ ეს აი ეს ადამიანები არიან გმირები, იმიტომ რომ აი ამ სიტუაციაში იგივე ანასანაია, იგივე სოფოკილასონია, იგივე ოტარ კატამაძე, ვინც აი მუშაობენ ამ მართულებით ფესტივალებზე არ დაყარეს ფარხმალი და მე აი პრაქტიკულად თითქმის ყველა სპექტაკლი 1-2-ის გამოკლებით ვნახე და ძალიან მომეწონა, აი ძალიან საინტერესო იყო ნიკა სამხარაძე თამაშობდა დათოს პიესა, დათოს სპექტაკლი, ეს პოლონური დრამატურგია იყო, სახელი გრძელი სათაური აქვს და ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის ლილი ხურიტის მონოსპექტაკლი. Ну, რა მიყვარს თარბას დადგმული სპექტაკლი, მოკლედ აი ხორბალაძის სპექტაკლიც და თარბას სპექტაკლიც ძალიან საინტერესო იყო, რაც ვნახე, აი ესეთი გამორჩეულად და ну, ლილიმ ესე ჟარგონით რო ვთქვათ, მაჭამა, იმიტომ რომ რაღაცას სკროლავდი და უცებ ლილი დავინახე რაღაც კამეს და რაღაც ინტერვიუ თქო ალბათ და ავწიე და მეექვსე წუთზე მე სპეციალურად დავაკვირდი იქ ამბობს ასეთ ფრაზას უი შვილზე არ მithkwas უი მე დაამონტაჟეთო შვილი შვილი მიყვარსო და მაშინ მივხვდი რომ სპექტაკლს თამაშობ ადამიანი და თავი და დავიწე იმდენად აი ეხლა მაკარო აქ არის იმიტომ არა ბავშვობაში და ლილის უთხარი ეს არ ვამბობ ეხა ისეთ რამეს რაც ლილისთვის არ მეთქვას ლილის მე დაურეკე მიულოცე და უთხარო ბავშვობაში მახსოვს აკაკი ვასაძეზე იყო ფილმი დოკუმენტური ფილმი სადაც მის საგრიმიროში და ის ბავშვურ ემოციად დამრჭა და ნანახი მყავდა სცენაზე მოჩვენებაში და აი ამ კაცის გამოჩენა ნებისმიერ ფილმში იქნებოდა თუ რაღაც ინფორმაცია სპექტაკლზე და ისეთი გულდაწყვეტილი ვიყავი რომ მივედი თეთრ ბაირაღებს და გიზო სიხარულზე დავხვდა მე ბატონი გიზო ვეხუმრებოდი ხოლმე უკვე რომ გავიცანი რომ ისე არ გამეხარდა რომ დაგინახე თქვენ ვასაცველოდი თქო მაგრამ აი იმ დოკუმენტურ ფილმში საგრმიოროში ზის ბატონი აკაკი რაღაც კითხვებს აძლევენ და მერე ეთყობა ის კითხვა ვერ გავიგონე მაშინ რომ ხოვერ წაგვიკითხავთ მონოლოგსო და ისიდორეს მონოლოგი დაიწყო ასე აი დოკუმენტურ ფილმში და კაცი რო ყვებოდა ამ მონოლოგს აი თითქოს თავის ამბავს ყვებოდა აი რაღაც აი არ ვიცი აი დამაჯერებლობისა თუ ბუნებრიობის თუ იმის და აი ეს მთელი ცხოვრება ის ემოცია რაც მაშინ დამემატა ბატონი აკაკის ყურების დროს და მე ვერაფრით ვეღარ ვნახე სცენაზე ამ როლში სამწუხაროდ უკვე ცუდად იყო მოჩვენებაში მყავს მხოლოდ ნანახი აი ეს ძალიან დიდი ემოცია იყო და აი თითქოს
აი ეს ემოცია გამიახლდა ლილის ყურებისას იმდენად იყო შთამბეჭდავი და რა ვქნა შეიძლება ასაკის ბრალია თუ შეიძლება უბრალოდ კარგარტის უყურებ და ემოციურობის ბრალია როდესაც აი ეს ფრაზა რო თქვა რომ უი სიცოცხლე მიყვარსო იქ აი ძალიან ძიმე იყო ძალიან ძიმე იყო და ეხა თარბა სპექტაკლი რო იყო საერთოდ არ ვიცოდ და ბოლოს ტიტრში რო უძღვნი რუსუდანსო მიეწერა დედას მიუძღვნა რომელიც წელს დაეღუპა დათოს და მე ვიცი კალბატონ რუსუდანის მთელი ბედი ჩემი მსახიობია მისი ძმა და ამიტომ და ანუ კიდე ორმაგად ემოციური გახდა ანუ ის თუნდაც მე ორი სპექტაკლი დავასახელე ვიღაცა კიდე რაღაცა ორს დაასახელებს ვიღაცა კიდე რაღაც ანუ რაღაცა მოძრაობა ის რომ ეს ახალგაზრდობა არ გაჩერდა არ შეეპუა არ შეეგუა იმას და ამ პანდემიურ რეალობას და ისინი მაინც აი შრომობენ და აი მე რა ვიცი ვნახე ალბათ ერთი 11 12 სპექტაკლი ვნახე მე მქონდა ბედნიერება ვიყავი ოზურგეთში ნოემბერში სანამ სუჩავ კეტავდნენ და მოვასწარით დახურული სპექტაკლი რო გვეთამაშა რო ვნახე როგორი мотиваცია აქვთ იმისა რომ იმუშაონ და იშრომონ რაზეა ლაპარაკი და ხო მე რაღაც ხებზე ვლაპარაკობდა საკუთარ თეატრში როცა 8 პრემიერა გამოვიდა პანდემიის დროს და აბსოლუტურად უსასყიდლოდ დღიური რო დღიურია ისიც არაუღი არ წერს კაჭრეთში დადიოდნენ და თქვენ თუ ნახეთ ვინმე უბედურება ნახავდით გააყინულ წყალში ჩაგდებული ხათუნა ბერძენიშვილი და ყინვაში ნახევრად ჩიშველი ამრიკო მამულაშვილი და ხატია მელკაძე რასაკეთებდნენ მე ქალებს უსვამ ხას კაცებმა გაუძლო ცოტა არაფერი არ უჭერთ იმდენად მაღალი იყო ეს мотиваცია რომ რაღაცა უნდა იყოს, აგერ ნიკა ფაიკრიძემ საკუთარ სახლში წაიღო დეკორაცია და იქედა ჯაგვერტო ღამედა თუთიში ითამაშა სახლში და პირდაპირ ეთერში გავიდა. ხდებით? ანუ მე იმის თქმა მინდა რომ მარტო ის უნდა მოვძებნოთ გზები. მე არ მჯერა რომ ერთ თვეში და ორ თვეში გავიხსნებით. და რო დავჯდეთ და მოლოდინის რეჟიმში ვიყოთ რომ აი როდის გაგხსნიან, როდის გაგხსნიან იმან რომ გაგხსნან მაყურებელი მოგვივა მე მაგალითად ერთი ასეთი ფაქტი მქონდა რომ მე არა არ მომა მესტიაში მაია მესტიაში ვიყავი გასტროლზე წასვლის წინა დღეს სამმა ადამიანმა დამირეკა რა თქმა უნდა ვერ გავასაჯაროვებ მათ სამმა ადამიანმა დამირეკა და მითხრა რომ ვერ წამოვალო ერთს ქონდა პრობლემა იმის რომ რაღაცა თითქოს ოჯახის წევრს რაღაცა და იზოლაციაში გადასვლის წინაპირობაში იყო ორმა მითხრა რომ ისეთი ავადმყოფები მყავს სახლში მეშინიაო რამე რო ჩამოუტანო რა უთხრა ვერაფერს ვერ ვეტყოდი ასეთ სიტუაციაში და ცოდვა გამხელილი ჯობს და იქ რაღაცა უცებ მეთან ოზურგეთში ვიყავი იქედან ვაგვარებ იმას შეუერთდი ოზურგეთიდან და ერთ-ერთი როლი მე თვითონ ვითამაშე იმის გამო რომ ბოლო მომენტში იყო და ახლა იქო ვერ დავაღალატებდით იმათ. აი ეგრე იყო, მაგრამ მაინც ანუ ხდებით, როცა მსახიობი მეუბნება მეშინიაო, მე ვერ ვამტყუნებ იმ მსახიობს, რომ ეშინია. მაყურებელი როგორ გავამტყუნო იმაზე, რომ არ მოვიდა. მაყურებელი ვერ გაჩერდება 2 საათი. არა, თუნდაც რომ გაჩერდება. პირბადე, აკური. მესტიაში 8 ნოემბერს ვითამაშეთ სპექტაკლი მაია დაახლოებით ხო ხვდები როგორ ცივა 8 ნოემბერს მესტიაში და უნდა გენახა ის ბავშვები როგორი გაფართოებული თვალებით ისხდნენ დისტანციით გარეთ კიდე კარგი ერთი გაგვიმართლა რომ 2 საათზე დავნიშნე და მზე ადგა მაინც და მიუხედავად იმისა რომ საკმაოდ ცივი ის იყო მზე მაინც ცოტათი ათმობდათ რა და აი ასე აქვთ კი სურვილი ვიყავით თეთრ წყლებში კახეთში მაღალთია სოფელში იმ ცოცხალი მსახიობი არ გვინახავსო იძახდნენ პედაგოგები იძახდნენ თორე ბავშვებზე ვინ ლაპარაკობს და ბედნიერებისგან ანუ უნდათ თუ უნდათ ჩვენც ვართ აგერ და ეხლა მაგალითად რო არ დაკეტილიყო უკვე მოლაპარაკებული ვიყავით მერიასთან ის 24-დან ვიწებდით ყოველ დღე ორბელიანის მოედანზე უნდა გვეთამაშა ალადინი და
7 იანვრის ჩათვლით, მაგრამ ნუ გვითხრეს, რომ ძალიან დიდი რისკია და გავაჩერეს, თორე უკვე ქონდა მოფიქრებული გარე ვერსია. რას ვიზამთ? უნდა მოვერგოთ ის. და თუ ხარდაჭერა კიდევ უფრო მეტი იქნება, ხო, მთლად გადასარევი, რატო არა? მე მგონი ზაფხულში იყო გოშო, რაღაცა. ხო, ნახოთ. ყოველ შემთხვევაში ასე რაღაცის ლოდინი არ გამოდის. ეხლაც ჩვენ მუშაობთ ჯერჯერობით ყველა თავთავისთან და 24-ში მოვალთ, რომ 24, 25, 26 თითო-თითოდ მოვიყვანთ, რომ აქ ბევრი ხალხი რო არ მყავდეს ისე და საახალწლო კონცერტი იქნება 31-ში ჩვენ ლაივში გავუშვებთ. მაშინ ფეისბუქით გავუშვებთ, აქ გადავიღებთ საახალწლო კონცერტს და იმას უჩვენებთ ფეისბუქით ჩვენს მაყურებელს. ანუ დასის რაღაც ჯგუფი იმუშავებს. დიმა, ონლაინ ფესტივალი რო ჩატარდა, ეს ხუთი სპექტაკლი რო აჩვენეს. აჭრეთში რო აჩვენეთ. მერე ხო მინდოდა რომ მოზარდში გავიშვა ეს სპექტაკლები და მეჩვენებია. აპირებ მაგის გაკეთებას და ჩვენ მეგეთი რო კი ერთი სპექტაკლი. ცირა სცენაზე გინდოდა ბეჩვენები. არა, როგორ არის ის? ერთი სპექტაკლი ჩვენ უკვე ვითამაშეთ რუსთავში კომედიის ფესტივალზეც. იმ ხუთიდან ერთ-ერთი. რომელი? ორთაბოდვა. ორთაბოდვა და რაც შეეხება უბედურებას და ცხრაკლიტულს, ეს ხვალ და ზეგ იქნება მაზმიშვილის ფესტივალში. აა ეგენი ნანახი მაქვს, მე უბრალოდ ნაჩვენები იქნება. მაინტერესებს სცენაზე იქნება გახსნის შემთხვევაში. კი, უბრალოდ მანდარი ასე რომ ორთაბოდვა და ჯოხატქცეული ადამიანი არის მცირე სცენაზე. ცხრაკლიტული არის ექსპერიმენტულში, უბედურება არის ქვედა ფოიეში და ფედრა არის დიდი სცენიდან ექსპერიმენტულის ფოიეში გადადიან მერე. მოძრაობს სპექტაკლი. ანუ პირველი ნაწილი არის დიდ სცენაზე და მაყურებელი სცენაზეა. და მერე მიდიან და გადადიან ასეთი ვერსიით გვაქვს გადმოტანა, მაგრამ ჩვენ ახლა არ ვიცი, მე ჯერ კიდე მაქვს თუ არა უფლება ამის თქმის, მაგრამ მაინც ვიტყვი ჩუმად გეტყვი, ჩუმად. ჩუმად გეტყვი. რომ ჩვენ უკვე ვფიქრობთ მეორე ფესტივალზე. და ამას ვფიქრობთ ჩვენ უკვე გურიის მიმართულებით და აი გაზაფხულისკენ, უფრო ზაფხულში იქ არის გენიალური, აი ეხლაც ანას ანაია იქ არის ადგილზე, აი ეს დღეები იქ ადგილზე ეცნობა რაღაც ამბებს, იქ არის შრომა სოფელი საოცარი დარბაზი რომელიც არის გაუბედურებულ მდგომარეობაში, ხო და ან როგორი მოხატულია ის დარბაზი. ან ასე, ან ისე და აი აქ იქ გვინდა რომ ვითამაშოთ სპექტაკლს. რომ იმან დასაბამი მისცეს, რომ ის იქაურობა აღდგეს. საოცარი უნიკალური ნაგებობა. და გვინდა გომის მთაზეც, რომ გომის მთაზე რომ გავაკეთოთ ეს ციფრული ფესტივალი 2. ასე ვთქვა. აუ დაწყებული მუშაობა. ნუ ჩალაძე როგორც გამარჯვებული გადაბარგდება უკვე მეორე ფესტივალზეც და მას უკვე მიეცემა კონკურს გარეშე სპექტაკლის დადგმის უფლება, დანარჩენები ისევ იქნებიან კონკურსში. და იქნება რომ ბატონო დიმა და ჟიურის წევრები ისევ იგივე იქნებიან თუ რაინდერს ვნახოთ. ჩემი ბავშვები არ დამიჩაგროთ. ვნახოთ. ჟიურის წევრები. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცას ხუთი სპექტაკლი ჩემოიფარგლები თუ დაამატებ. არა, ხუთი სპექტაკლი ძალიან ბევრია. მაია, მე გეტყვით, რომ ჩვენი პანაცეა არ არის, რომ ეს მოზარდმა აკეთოს. იმიტომ რომ მე ჯერთი ამდენ სპექტაკლს რეპერტუარში ვერ შევინახავ. და არც მჭირდება ამდენი სადიდო სპექტაკლი და მე მაქვს იმედი რომ შემოგვიერთდებიან სხვადასხვა თეატრები. რომელიც შემდეგ რომ აიღებენ თავისთან რეპერტუარში აი ამ დამოუკიდებელ პროექტს, რომლის პრემიერა კი ციფრული ფესტივალის ფარგლებში იქნება, მაგრამ მე წაიღებენ და ეკნებათ თავისთან. რატომაც არა. იმიტომ რომ ასე ხო
ну ცალკე გავაკეთებ საბავშვო ფესტივალს და იმას ადვილად გავიტოვებ მე. მაგრამ ასე ახლა ყველაფერი მე დავიტოვო არ გამოვა. ჯერჯერობით ამას ხუთივე სანამ მაყურებელი ეყოლება დავიტოვებ, მაგრამ პერსპექტივაში აი ახლა მაგალითად სოფო ქელბაქიანი ძალიან მომწონს ეს გოგონაც. თუმცა იქ ვერ მიიღო და უშუალოდ ჟიურისგან პრემიები თუ პრიზები იქ, მაგრამ მე მას შევთავაზე რომ დადგა საბავშვო სპექტაკლი და მან ძალიან დიდი სიამოვნები დამთანხმდა და დგამს. საყმაწვილო სპექტაკლი დადგა ავთო დიასამიძემ და ძალიან პოპულარულია ეს სპექტაკლი, ეს ოდისეა ჩვენთან და რატომ შევთავაზე უკვე დადგმა დათო ხორბალაძეს, ოღონდ საბავშვო რეპერტუარიდან. მინდა რომ აი ეს თაობაც ნელ-ნელა შემოვიდნენ ამ თეატრში, უკვე არა იმით მე ამის დადგმა მინდა. არა, შენ ამის დადგმის საშუალება გაგ ბევრგან. მე მინდა რომ მათ საბავშვო რეპერტუარი დადგან, რომ ესეც მათთვის იყოს ახალი გამოწვევა და ახალი გამოცდილება. რატომ? მოკლედ თეატრის გეგმების გაგვაცანი. არა, ნუ ჯერჯერობით გვაქვს აი ესეთი შეთავაზებები სოფოკელბაქიანთან, დათო ხორბალაძესთან, ავთო აპირებ და ისედაც ერთ ახალ სპექტაკლს. ნუ ჩვენ შტატში ყავს კიდე ორი რეჟისორი და თავისთავად აპირებენ ისინი სპექტაკლებს და დუმბაძის ფესტივალი უნდა გამართოს და დუმბაძის თეატრი თავისთავად არის უბრალოდ სპეციალურად ამ ფესტივალისთვის. მე მოვამ ჩვენ მოვამზადეთ ალბათ ბატონ ოთართან ერთად მოვამზადეთ სპექტაკლს. უბრალოდ მე შევთავაზე ბატონ ვასოს ასეთი რამ, რომ განისაზღვრება პროგრამა ფესტივალის. აი რაც არ იქნება ფესტივალის რეპერტუარში, აი იმას დავდგამთ ჩვენ დუმბაძის სახელობის თეატრში, რომ იყოს მრავალფეროვნება რეპერტუარის. აქედან გამომდინარე, აი ველოდებით უკვე ჩამოყალიბებულ იმას და რაც შეეხება ჩემი მევხედამზეს ბელორუსებთან დადგმული, ის ჩამოდის ფესტივალზე. საერთაშორისო პროექტის პარგლებში, ისევე როგორც მებებია ილიკო და ილარიონი, რომელიც ჩეჩნეთში დადგა გოგათავაძემ შარშან. ეს მეკობა საერთაშორისო რეპერტუარიდან. ძიმა, როდესაც თანამედროვე ქართულ დრამატურგებზე საუბრობდით, ახსენე ალექს ჩიღვინაძე. მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი დღეს ყველაზე საინტერესო დრამატურგია და ძალიან კარგად წერს, რასაც ქვია. აი სწორედ ალექსის პიესის გაკეთებას აპირებს ავთო დიასამიძე. რომელმაც ძალიან მომხიბლა, აი რო წავიკითხე, აი ჯერ ძალიან გავერთე, მე ბევრი და ფორმატი. მომა რომელ პიესას? აი ზღაპარი რო აქვს, ზღაპარი. რა ქვია, აღარ მახსოვს, მაგრამ ზღაპარი. ა მიუხვდი. ხო. აი ესა და ალექსთან ალბათ ვითანამშრომლებთ, როგორც კი გავიხსნებით, დავიწყებთ აი ამ მიმართულებით მუშაობას და ნახოთ, ნახოთ. არის რაღაცა, ჯერ ვერ ვამბობთ, იმიტომ რომ რამდენ ხანს გაიჭიმება პროცესი, არ ვიცი და მე მეც გეტყვით. მე დავიწყე კი არა, ერთ კვირაში პრემიერა უნდა ყოფილიყო, ბოლო ორი სცენა იყო მოსახაზი კი არა, აი გასანათებელ და კოსტუმებ და აი პარყვარეს და ნაცარქექიას რაღაც ნაზავით მუშაობდით. ეხლა დისტანცირება მოხდა უკვე თითქმის წელი გადის იქედან თებერვალში გავჩერდით, იმიტომ რომ მე მარტის პირველ კვირაში ვიყავი წასული იმაში, რა ქვია, მინსკში გასტროლზე, ჩამოვედი და დავკეტეს და 25 მარტს მაკა გოგიჩაიშვილის საიუბილეოდ ვუშვებდით ამ სპექტაკლს და დავჩით ჰაერში. აი 9 თვე გავიდა. დღეს დისტანცირება რო გავაკეთე უკვე იმასთან რაც გავაკეთეთ, აღარ მომწონს. ის გამოვიდოდა ალბათ და მორჩა, მაგრამ დღეს იმდენი რამე მოხდა ამ 9 თვეში ჩვენს თავს. რო აღარ მომწონს და არ ვიცი რა გვეშველება ამ ხრივ, არ ვიცი. კი ვიძახით რომ 8 პრემიერა გამოუშვითო, მაგრამ შეიძლება გახსნის მომენტისთვის ყველა გადასახედი გახდეს. კი, აუცილებლად ესე იგი. მე რას ვამბობ? ამიტომ არ ვიცი, ამიტომ ძალიან ძნელია. ნუ მე ვარა ესე წერას ყავა რატანილი და აი ახლა ვამთავრებ აივენგო ჭელიძის საიუბილეო ალბომს და ასევე შალვა გაწერელიას საიუბილეო ალბომს. ამებს ვამთავრებ.
ბერტა ხაფავას და ოთარ ბაღათურიას საიუბილეო წელი გვაქვს, თუ პანდემიაში გავგრძელდებით, ავტომატურად გადავერთვებით ალბომებზე. ასე რომ საქმეს ყოველთვის პოულობთ. ეს იმ ალბომებს მაინც გავაკეთებთ, რომც არისო, რომც გავიხსნათ. ეხა ბერტა და ოთარი ისეთი ფიგურები არიან ჩვენთვის, მაგრამ ისე ვამბობ, ნუ რა ვქნათ, ამიტომ არ ჩერდები. ეხლა ხან გამოვეცით მიხეილ ჭავჭავაძის ალბომი, სრულიად ფანტასტიკია. არაჩვეულებრივი, ნახე, მაჩუქა ანუ. შენ მაჩუქე ძიმა. ხო, არ მაჩუქე. ხო, რამის შეობა აქვს, მაგრამ აი ძალიან კარგი ალბომია. ეხლა ვენგო 27-ში ხდება 80 წლის და მას უძღვნით ამ ალბომს და ბატონი შალვას 90 წელია იანვარში და ვახტ. ასე რომ რაღაცებს მაინც ვაკეთებ. ონლაინ სახალხო კონცერტი გვაქვს და ორი ალბომი ამ წუთას. აჰ. და ადამიანი გაგზავნილი ყავს გურიაში საქმეების გასარღვევად. მეორე ფესტივალის. და ხვალდაზე მონაწილეობთ ფესტივალში ციფრულად ქალბატონ ეკასთან. აი ესეთი გეგმა თუ შეიძლება ასე ითქვას. აი ეს არის. რა ვქნა სხვა ალტერნატივა არ არის სამწუხაროდ, უნდა მიმუშაოთ, სხვა გზა არ არის. ეხლა ნახე მე რაღაცა ინტერნეტით ონლაინ უკვე სამაგიდო რეპეტიციები მიდის ონლაინ და რაღაცა დროს იგებენ. და მე מחარებს ეს უბრალოდ, მე ჯერ ვერ ჩამოვყალიბდი ამ მიმართულებით, დავიწყო ფიქრი, არ დავიწყო, მაგრამ მართლა ძალიან ბევრი სპექტაკლი მაქვს დაგროვილი და რო თუ გავიხსენით, ხომ უნდა გაუშვა ეს სპექტაკლები და დავაგროვო, მე გაჩნდება სერიოზული ვაკუმი და ამიტომ ცოტა ხანი ტაიმაუტი მაქვს აღებული და თან მითუმეტეს თუ აგვისტოში იქნა ის ფესტივალი, მე შეიძლება იძულების წესი თებერვალში გაუშვა შვებულებაში ხალხი და პირიქით აგვისტოში ვიმუშაოთ. ამიტომ აი ველოდები, აი ესე გადავაგოროთ მინდა ზამთარი და მერე ნახოთ რა. ეხლა რა შე სტუდენტების და შენი ბავშვების სტუდენტები ხავს დაკავებული აი ეს ბოლო ჯგუფი რომ გამოიცე? არა. შენ სპექტაკლში არა. არა, არა, არა. არა, ნუ ანუ არავინ არ წაიყვანე ხო შენთან? არა, არა, არ წამიყვანია ის ჯგუფი, ფაქტიურად მე მეოთხე კურსზე შევედი იქ. თუ გახსოვთ თქვენ და ისე და ძალიან. ო, ვიცი რომ ამ ჯგუფზე გეუბნები. კი, კი, ვიცი, როგორ არ ვიცი და თანцо ძალიან ცოტანი იყვნენ ისედაც და რაღაცა ისე მოხდა რომ თან მე ხო კასტინგები მაქვს ხოლმე და ისე ხა ჩემი სტუდენტია და ამიტომ ჩემთან არის დაუწერელი კანონივით კასტინგი არ გაიარა ვერ მოხდა მორჩა გათავდა აი ეგეთ სიტუაცია კასტინგზე თუ არ გამოვიდა მე მარტო ჩემ თავზე მსახიობის მიღებას არ ვიღებ იქ არის 9 კაციანი ჟიური და ყველა უწერს ფულას და აი ასე იღებენ და სხვათაშორის ძალიან გაამართლა, იმიტომ რომ აი ასეთი კასტინგით მივიღეთ ჩვენ ერთდროულად თეკლა ჯავახაძე, ნიკა ფაიქრიძე, სალომე მაისაშვილი, იაკო ჭილაია, გიო ჯიკურიძე, აი ესენი მივიღეთ აი ასეთი კასტინგით. 118 განაცხადიდან 14 ადამიანი მივიღეთ და აი ესენი ვინ ჩამოგიტვალეთ და მათ ზია დღეს რეპერტუარი მინდა გითხრა ვინ ჩამოგიტვალეთ და ასევე შემდეგ კასტინგზე მივიღეთ მარიამ ხუხუნაიშვილი ამ მივიღეთ აჩიკო სულაქველიძე, აი ესე მხოლოდ კასტინგით. ისე თეატრში მსახიობს არ ვიღებთ პრინციპულად. მირჩევნია, იმიტომ რომ ნუ ჩვენი თეატრის სპეციფიკიდან გამომდინარე რაღაც ძალიან ბევრი უნარები გჭირდება, რომ კონდეს მათ და რა ვიცი. შეიძლება ვწდები, მაგრამ ნუ მგონია, რომ ესე უფრო სწორია. და ამიტომ ვიღებ მხოლოდ კასტინგით და რას ვამბობდი რომ მე კი მაქვს ეს 5-6 შეხება ამ ინსცენებასთან თუმცა თეატრში ძალიან ხშირია ხოლმე შემთხვევები როდესაც კეთდება ინსცენირებები აი თუნდაც ჩემ პერიოდში ნუ არ ჩავთვლი უკარაჩას იმიტომ რომ ის აღდგენა იყო სპექტაკლის მაგრამ ბატონ ოთარი მუშაობს ძალიან აქტიურად ბაღათურია ამ თვალსაზრისით იგივე სარჩობელაზე გააკეთა მან ილია ჭავჭავაძის ასევე ნოველები რეზო ინანიშვილის ძალიან ისეთი საინტერესო
ეხლა სიბრძნეცით რო ისაზე მუშაობს ინსცენირებაზე და თქვენ იცით რამხელა ნაწარმოებია და იქიდან უნდა კონკრეტული რამოდენიმე ნოველა უნდა ამაზე თვითონ მუშაობს აქტიურად და ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი რეჟისურის ჩართულობა იგივე გოგა თავაძე რომელმაც გააკეთა მებებია ბაბუა და ჭინკები ეს იყო აბსოლუტურად ინსცენირებული და გოგას ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ მიმართულებით და თვითონ არაჩვეულებრივად წერს და ეს მას ეხმარება ინსცენირებების კეთებისას და იგივე მისი სპექტაკლებით რო გაიხსენოთ იგივე გიული ხარაგვის პირელის თუ იგივე ჭინკები თუ ასე შემდეგ და თუნდაც არა ქართული პროზა მას რამოდენიმე ჯერ აქვს გაკეთებული სულ ყველა არის მის ინსცენირებული და ძალიან საინტერესოდ მუშაობს ამ დარგში მინდა გითხრათ და ნუ ახლა ჩვენთანაც თეატრში თავისთავად როცა ის რაღაც საკეთებს და ახლა მოუწევს ალბათ კიდევ პანდემიური დასვენება მოუწია მასაც ხო და რო გავიხსნებით იმედია შემოგთავაზებს თუმცა კიდე ერთხელ ვამბობ მე რამოდენიმე ხანს უსმინე ბატონ თემურსაც და ბატონ ავთოსაც და ნამდვილად ის სპექტაკლები რაზეც ისინი საუბრობდნენ მეც მაქვს ნანახი და მართლა აი ისეთი შტაბეჭლება იყო რომ მეტი არ შეიძლება ხა მაგალითად ჰაკი აძბაში იქ ბავშვმაც დაუსვათ ბატონ თემურს ეგ შეკითხვა მაგრამ ჰაკი აძბაში იყო თუნდაც ფრაზა ავტორის ფრაზა სოხუმი 1905 წელით რაღაცა ესე ისე მახსოვს ეს იმას იმხელა მნიშვნელობა ჰქონდა რა იმხელა დატვირთვა ჰქონდა დრამატურგიული თვალსაზრისით ისევე როგორც დათო დვალიშვილის პერსონაჟ ივანეს იმაში ჯაყოს ხიზნებში რომელიც საავტორო ტექსტსაც დრო და დრო სადაც ჭირდებოდა და ბატონ თემურთან ბევრგან იყო ეს იგივე თენგიზ არჩვაძე ამ ასისტლის წინაჩი პირველი პირიდანაც ლაპარაკობდა და დიალოგში შედიოდა ანუ ეს იყო ფორმა რომელიც აბსოლუტურად მისაღები იყო და ინსცენირებაში თამაზ გოდერძიშვილმა გააკეთა ეს ინსცენირება როგორც გითხარით იქ იყო ნამდვილად ეს ნუ ძირითადად მე რაც წამიკითხავს ბატონ თამაზის ინსცენირებულები წამიკითხავს და მინახავს კიდეც სცენაზე ბატონ თემურის შემთხვევაში და სხვა შემთხვევებში ახლა კვაჭი კვაჭანტირაძე მაგალითად ხო ავთომ თავისი ვერსია გააკეთა გოჩამ თავისი ვერსია გააკეთა და დიმიტრი ალექსიძემ გააკეთა კოტე მახარაძის ინსცენირებული კვაჭი კვაჭანტირაძე და ბატონ კოტესთვის არისო ეს უცხო იმიტომ რომ იგივე ხოგაის მინდია რუსთაველის თეატრში იყო მახარაძის ინსცენირებული და ადამიანებო იყავით ხიზლად მიხელ თუმანიშვილის საუკეთესო სპექტაკლი იყო კოტე მახარაძის ინსცენირებული ანუ ბატონ კოტეს ლიტერატურულ გემოვნებას ენდობოდნენ აი ამ რანგის რეჟისორები და ის ხშირად აკეთებდა ხოლმე ინსცენირებას ისევე როგორც იაკობ ტრიპოლსკი აკეთებდა როგორც ინსცენირებებს ისე თარგმანებს და იგივე პიგმალიონი რომელიც დაიდგა ქალბატონ ლილის მიერ ის იაკობ ტრიპოლსკის თარგმანი იყო და შემდეგ ის თარგმანი იდგმებოდა შემდგომაც როგორც ტელესპექტაკლად თუ სხვა თეატრებში იმიტომ რომ საუკეთესო თარგმანი ჩაითვალა სწორედ იაკობ ტრიპოლსკის და მოსე ქარჩავას ვერსია თარგმანის ამხრივ მოკლედ არის შემთხვევა როცა რეჟისორი თავად აკეთებს ინსცენირებას არის შემთხვევა როცა უკვეთავს ლიტერატორს არის შემთხვევა როცა მთავარი როლის შემსრულებელს უკვეთავს რომელსაც აქ აი კოტე მახარაძის შემთხვევაში ეს იყო დოდო ალექსიძე და კვაჭის თვითონ თამაშობდა და ინსცენირებაც იყო მისი აი ეს ახმედელმა შეუკვეთა კვაჭი შალვა დადიანს შალვა დადიანს კი ბატონო ბატონო და მე თამაზ გოდერძიშვილზე საუბრობდი ძიმა და მინდა გითხრა რომ ჩვენმა უნივერსიტეტმა თეატრის და კინოს უნივერსიტეტის გამომცემლობამ ახლა სამტომეული გამოსცა თამაზ გოდერძიშვილის ინსცენირებები, თარგმანები და გადმოკეთებული პიესები, გადმოქართულებული პიესები, აი ესეთი სამტომეული იქნება ძალიან მოცულობით, იმიტომ რომ მართლა ის არის
სამი დიდი ტომი გამოვეცით კი ბატონო. კი, აი ნამდვილად იგივე ის ილია ვარ იყო მისი ნამდვილად ჩვენთანაც აი გიორგი შაუტაშუმა გააკეთა რამოდენიმე წლის წინ აკაკი სპექტაკლი აკაკი და იყო ბატონი თამაზის გაკეთებული ეს წელი. ეს და ნუ ძალიან დიდი საქმეა ეგ მაგა, იმიტომ რომ ნამდვილად ამ კაცმა იმხელა მადლი მოხფინა ასე ვთქვათ ქართულ თეატრო აუწონავის შრომა აქვს ჩადებული ნამდვილად. ეხლა ავად არის ბატონი თამაზი, თორე აუცილებლად ერთ-ერთ შეხვედრას გავაკეთებდით, რა თქმა უნდა, ბატონ თამასთან. უბრალოდ ის ფიზიკურად ვერ არის კარგად და ამიტომ ნამდვილად ძალიან საინტერესო ადამიანია, ისედაც ძალიან საინტერესო ადამიანია და ნუ ამ მიმართულებით მართლაც ბადალი არ ხავს, თუ შეიძლება ასე ითქვას, იმდენად საინტერესოა ბატონი თამაზი. თუმცა კიდე ერთხელ ვამბობ, მიუხედავად იმისა, რომ მე ეხა ბავშვური აქმით დოდო ალექსიძის სპექტაკლი მომწონდა, მე უკვე როცა კახათავარქელაც თამაშობდა ავთოსთან, მე უკვე დიდი ვიყავი და კარგად მახსოვს ეს სპექტაკლი. აი გამომდინარე იქედან, რომ ვიყავი ოპონენტი გოჩას დისერტაციის, უფრო ღრმად ჩავედი გოჩას ვერსიაში კვაჭი კვაჭანტირაძის და ამ თვალსაზრისით აი ძალიან საინტერესო იყო ის დისერტაცია ამ მიმართულებით, სწორედ აი ინსცენირების მიმართულებით და ძალიან მე თვითონ გოჩაც რაღაც სხვანაირად დავინახე, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მეგობარია, კოლეგა და ასე შემდეგ, აი იმ ინსცენირებით, იმ შრომით უფრო სწორედ ინსცენირებაზე. ეს არ არის ადვილი საქმე, რა თქმა უნდა, და მხოლოდ მექანიკური მიბმა ტექსტისა არ არის ინსცენირება, რა თქმა უნდა, და ამას უნდა ცოდნა და ნუ ახლა ისეთი ვირტუოზი როგორც ბატონი თამაზია, სხვათაშორის ბულგაკოვი მუშაობდა ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად, თქვენ კარგად იცით და უამრავი პიესა დაგვიტოვა სხვადასხვა ავტორის და წიგნებადაც გამოსცა მან თავისი იმით სახელით, ასე ვთქვა. ხო, ამ ნუ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და რასაკვირველია ჩვენი მომავალი თეატროდნეების და ჩვენი სტუდენტებისთვის, თუ რაღაცით იქნა მნიშვნელოვანი ჩვენი რაღაც გამოცდილების გაზიარება, ვიქნებ ბედნიერი, თორე ხო მე რო გითხრათ, რა თქმა უნდა, გაცილებით მეტი აქვთ იმ რეჟისორებს, ვისთანაც უკვე ჰქონდათ შეხვედრა, იგივე თემურს, იგივე თუნდაც გოჩას ამ ინსცენირებული სპექტაკლები, მე უფრო მეტი პიესები მაგ დადგმული ვიდრე ინსცენირებები, მაგრამ თუ რაღაცით დაგეხმარებით აი ამ მიმართულებით ძალიან გაგვეხარდება და ძალიან დიდი მადლობა რომ ასე გისმენთ. შეკითხები თუ გაქვთ რომ დაუსვათ ბატონ ძიმას? ვარა და გადავკოცნოთ ერთმანეთი მომავალ შეხვედრამდე და მე ჯერ თეატრში ვარ და სანამ კომენდანტს არ დაიწყება მივალ საღლამდე. ხო, უში. მომაგია, 7:00-ის ნახევარი. 8:00-ია უკვე. არ გაგჩეთ ნახევარი? ა, შორენა თქვენგან გიკითხავთ. არის კითხვა არა, უბრალოდ მინდა მადლობა გადაგიხადოთ ამ საინტერესო საღამოსთვის, ამ კარანტინული პერიოდის ესეთი გამრავალფეროვნებისათვის. დიდი მადლობა მაკას, რა თქმა უნდა, მადლობა ამ ჩვენი საღამოების ორგანიზებისათვის. გაიხარეთ, გაიხარეთ, იცოცხლეთ ჩემო ბატონო, იცოცხლეთ. სოფიკო რაღაცა აენთე ისევ და რამე გინდოდა? კი, არა, მე ყოველთვის მაქვს კითხვები და აბა მიდი. არა, პრინც ეს პერიოდი, ანუ ეხლა ამოვწურე, მაგრამ აუცილებლად შეგეხმიანებ. აჰა, იმედიანად ვიყო, რომ კითხვები დაგროვილი გეკნები. კარგი ბატონო, დიდი მადლობა და წარმატებები. ხო, არა, უბრალოდ იმის თქმა მინდოდა, რომ აი ამ მოცემულობაში თქვა, აი ამ მოცემულობაში რაღაცნაირად პოზიტიურ ჭრილში მოგვევლინეთ იმ თვალსაზრისით, რომ აი სულ პროცესია თქვენთან, არა მარტო თქვენთან, აი ამ ფესტივალებიდან გამომდინარეც, მაგრამ აი სულ რაღაც ძიების პროცესია და ძალიან მნიშვნელოვანია და მადლობა, რა თქმა უნდა, აი ესეთი შრომისთვის ბუნებრივია ეს. აი პოზიტიურობა ჩემი გამოიხატება იმაში, რომ აი ხართ თქვენ
რასაც თქვენ გიყურებდით და მაკას კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ თქვენ გამოგვიგზავნა თქვენი თავი ჟიურიში, აი როგორი ჩართულობითაც იყავით იქ აი ჟიურიში, როგორი შემართებითაც იყვნენ ახალგაზრდა მხატვრები და ახალგაზრდა რეჟისორები. ეხა ისე არ მინდა გამიგოთ და იმიტომაც არის ძალიან დიდ დროს ხარჯავ, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს და აი ვადევნებ თვალს იმ ფესტივალებს, რომლებიც აი ახლაც მიდის, ჯერ კიდევ სოფოს ფესტივალი და ბათუმის ფესტივალი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. მეგობრებო, რომ ახალგაზრდა თაობა ხართ აი ასეთი ნიჭიერები, ასეთი მოტივირებულები, ასეთი ლამაზები, ასეთ საინტერესოები და იცით რა, შეცდომების არ შეგეშინდეთ რა. შეცდომების ვისაც ეშინია ის ვერაფერს აღარ აკეთებს. თუ არ გააკეთებ შეცდომასაც არ დაუშვებ და შეცდომაზე სწავლობთ. ეგრეა ნამდვილად და ამიტომ და თავარია თვითკრიტიკულებიც იყოთ. ოღონდ საჯაროდ ნუ იქნებით მაინც და მაინც. ეხა მე ძალიან თვითკრიტიკული ვარ იმდენად რომ ღიად ვლაპარაკობ ხოლმე, ერთხელ ლილიოსელიანმა მიკრა, დედიკო მე თუ ვინმე მაჯობებ და არ მეგონაო და არ გინდა ეგ ცუდი ტონია, ცუდი ტონიო, შენ რო შენ თავს ლანძღავ, მე სხვა უფრო გაგლანძღავსო, მაგრამ ასეა თუ ისეა, ნუ ახლა გალანძღვა უფრო ხმამაღალი ნათქვამია, რა თქმა უნდა, არავინ არავის არ ვლანძღავთ პირიქით. მე მხარს უჭერ ყველა იმ ადამიანს, რომელიც ჩართულია დრამატურგიის თუ რეჟისტურის თუ მსახიობის ოსტატობის თუ ასე შემდეგ. დღევანდელ დროში, დღევანდელ საუკუნეში, როდესაც თეატრით არის ადამიანი დაინტერესული, ის არის დარტყმული, კარგი გაგებით, ნამდვილად და მე მიყვარს ასეთი დარტყმული ადამიანები და გიჟდები და მე თვითონაც ვარ ასეთი დარტყმული, იმიტომ რომ აბა თუ დარტყმული არა ვარ, რა მინდა ეხლა ამ წუთას კაბინეტში ვარ და თქვენ უბრალოდ რომ შეგახედათ აქ რა ხდება, ну, შეიძლება გაგიშდეთ. გაფენილია ძალკე შალვას ფოტოები, ძალკე აი ვენგოსი და ძალკე კიდე რა და რა და. აი ეგეთი სიტუაცია. და კარგია, თუ დარტყმული არა ხარ ამ პროფესიაში ვერ მოდიხარ რა და აქ არ არის ის ერთადერთი პროფესია ხალხო, როდესაც მსახიობი რო არ მუშაობს, ითხოვს სამუშაოს. რომელ სამსახურში ითხოვს ვინმე სამსახურს თუ მუშაობს კიდე დამატებით რაღაცას და აქ ვითხოვთ ამას, სულ გვაქვს სურვილი, სულ მუდამ ტონუში გვინდა ვიყოთ, რაღაცის შრომაში ვიყოთ და ამ ხრივ, რადგან დარტყმულების პროფესია გვაქვს და ისეთი კარგი დარტყმულები შემოგვიერთდნენ ახალგაზრდა თაობის სახით, რომ მე აი ძალიან ხიბლავს ეს ყველაფერი.